Ekometri. Ჩამეთ სექტემბერს თბილისის ზოოპარკი გელოდებათ ყველას. მართალია შემცირებული ბინადრებით, შემცირებულია სახე შეცვლილი არეალით, მაგრამ მაინც საინტერესო ყველა თაობისთვის. აი ამ სასიამოვნო ინფორმაციით გვინდა დაიწყოთ საშემოდგომო საეთერო სეზონი. პროგრამა ეკომეტრი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმებით. თბილისის ზოოპარკი იცით ალბათ, რომ 13 ივნის ვერეს ხეობაში განვითარებული მოვლენების შედეგად დაზარალდა, დაინგრა ინფრასტრუქტურა, შემცირდა ის ექსპონატები, უკაცრავად ის ბინადარნი აღარ არიან ისიმ რაოდენობით და იმ სახეობებით წარმოდგენილი, რომელიც იყო. ეს უკვე მეორედ მოგეხსენება თბილისის ზოოპარკი, მეორედ ამ გადარეულმა, ასე ვთქვათ, ბრწყალებში მდინარე ვერემ დააზიანა. ეს მეორე შემთხვევაა, იგი როგორც ვთქვი, თბილისის ზოოპარკი 1927 წელს გაიხსნა და წარმოიდგინეთ, აი აი ეს რა რაოდენობა ეს თაობების, რომლებიც აქ მუშაობდნენ, რომლებიც ათვალიერებდნენ, როგორ ნერვიულობდნენ, რა განიცადეთ, რა განვიცადეთ ყველამ თითოეულმა ჩვენგანმა, განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებელმა, მთელმა შემოქმედებითმა ჯგუფმა, ჩემს თვალწინ მოხდა, როგორც გავიგეთ იმ წუთიდან მუშაობდით ხან პირდაპირ ეთერში, ზოგი გარეთ ვეხმარებოდით და ნახეთ ეს რაც მოხდა ყველაფერი. აი დღეს უკვე მე ახლა ხანს გახვდით გუშინ თბილისის ზოოპარკში, როცა გაცემაზე გვინდოდა, გაცემა გვინდოდა გავეკეთებინა და სიმართლე გითხრათ კიდევ ერთხელ მეტკინა გული, იმდენად ის არ არის რაც უნდა იყოს. მაგრამ ახლოს მომავალში ექნება თბილისის ახალი ზოოპარკი, ჯერჯერობით ეს იქნება და ყველა ძალიან გთხოვთ. მათ ჭირდებათ დახმარება, მე მგონი ყველა წახვალ 13 სექტემბერს გარანტიები გაქვთ დასათვალიერებელი. რა იქნება და როგორი იქნება, ამაზე დღეს ვისაუბრებ. დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ თბილისის ზოოლოგიური პარკის დირექტორის მოადგილე სამეცნიერო დარგში დავით თაქთაქიშვილი. ასე რომ დაგვირეკეთ 2-40-91-92 და მოემზადეთ ეკოვიქტორინისთვის პრიზი, დააწესა მცენარეთა ბიოლოგიური დაცვის ცენტრმა ბიოაგრო. აი ეს კომპანია მუშაობს დღეს თბილისის მწვანე საფარზე. ამ კომპანიის დასკვნის საფუძველზე მოინიშნა ის ზეხმელი ხეები და შეიწამლა თბილისის მწვანე საფარი. სხვათაშორის ფიტოსანიტარული მონიტორინგის ამ კომპანიამ ჩაატარა და გამოირკვა, რომ 430 ძირი მწვანე ნარგავობაზე გავრცელებულია მავნებელი დაავადება, რაც ახმობს აი ამ მცენარეს და ვაკის პარკში დაიწყება ჭრება, მოიჭრება აი ეს ხეები. კომპანია ბიოაგრო მცენარეთა ნიადაგის მოვლა აღდგენის ბიოლოგიური საშუალებების მთელ პაკეტს გთავაზობთ. მოდით დაიწყეთ ბიომეურნეობა, მოუარეთ აგარაკის, ოთახის, საკარმიდამო ნაკვეთის ბაღებსა და ბოსტანს ბიოლოგიური საშუალებებით. ამით შევირნარჩუნეთ ბიომრავალფეროვნებას, მათ შორის აგრობიომრავალფეროვნებას და მოიყვანეთ ეკოლოგიურად სუფთა ბიოპროდუქცია. ეს ყველაფერი ჩვენი ქართული მეცნიერების მიგნებაა და გავაკეთოთ სწორი არჩევანი მხოლოდ ქართულ პროდუქციაზე. გახსოვდეთ, თქვენს მიერ ქართულ პროდუქციაში გადახდილი თითოეული თეთრი ჩვენი ქვეყნის წარმოებისა და ეკონომიკის აღორძინებას ემსახურება. ხელს უწყობს თქვენივე თანამემამულეების დასაქმებას. ჩაქრე კოცონი. ნუ გადააგდე ბანთებულ სიგარეტს. ხანძარი. ანადგურებს ტყეებს და ქარსაცავს ზოლებს. პროგრამა ეკომეტრი საზოგადოებრივი რადიო FM 102.4 აგრძელებს მუშაობას პირდაპირ ეთერში. გადაცემის სტუმარი იქნება თბილისის ზოოლოგიური პარკის დირექტორის მოადგილე სამეცნიერო დარგში ბატონ დავით თაქთაქიშვილი. მოგესალმებით ბატონ დავით. გამარჯობა, მივესალმები რადიო მსმენელს. გილოცავთ იმას, რომ აი სექტემბერს უკვე მზად იქნება, რამდენიმე თარიღი გამოცხადა და საბოლოოდ დადგინდა მაინც 13 სექტემბერი. ალბათ ამას რაღაც დათვირთვაც აქვს იმ ცუდ 13 რიცხვთან. და როგორი იქნება ზოოპარკი?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ზოოპარკს, დიახ, ჩვენ გეგმავთ 13 სექტემბერს გავიხსნათ ზუსტად 3 თვის თავზე იმ ცნობილი მოვლენებიდან. ჩვენი ზოოპარკი გაიხსნება ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებისთვის, სტუმრებისთვის, ყველას ველოდებით, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან მოგვენატრა ხალხმრავლობა, ბავშვების ყიჟინი და ასე ვთქვათ ისეთი ამაღლებული ასე ვთქვათ სიტუაცია ჩვენ ზოოპარკში, იმიტომ რომ დამეწუნდით, ეხა ძალიან რთულია ცარიელ ზოოპარკში მუშაობა, მივხვდით იმისა, რომ ჩვენ ძალიან დატვირთულები ვართ, ეს ბოლო 3 თვეა და მაქსიმალურად მთელი ჩვენი კოლექტივი ცდილობს, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაიხსნას ჩვენი ზოოპარკი. რა თქმა უნდა, მარტო ჩვენი ძალის ხმევა აქ არ იგულისხმება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალაქის მთავრობას, ზოგადად ჩვენს ხელისუფლებას, რომლებიც ხარში გვიდგანან და ჩვენ საერთო ძალის ხმებით გავიხსნებით და კვლავ ველოდებით ყველა დამთვალიერებელს, რომლისთვისაც ჩვენი ზოოპარკი ძვირფასია. რა თქმა უნდა, ძვირფასი ყველასთვისაა, ბატონ დავით, მე მგონი, არა მარტო თქვენთვის. ეს იმ დღეებში, რაც საზოგადოებამ გამოიჩინა მის მიმართ, იცით, ეს იყო რაღაც საოცარი რაღაც, ახალგაზრდობა განსაკუთრებით, როგორ მუშაობდნენ, ალბათ ეს ყველა მიცის და დიდი მადლობა ყველას, ვინც რაღაც წვლილი გაიღო ფიზიკურად, ეკონომიურად, ყველანაირად, ვინც ეს გააკეთა და იქ მართლა ძალიან ბევრი სამუშაო იყო. ნამდვილად. აი რა მოხდა, მოდით გავიხსენოთ. ის ბინადარი რა რაოდენობა, როგორ შემცირე, რა დახვდება დამთვალიერებელს რომოლა? დიახ, მე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენო ის ჩვენი სამი თანამშრომელი, რომელიც შეეწირა ამ საშინელ დღეებს და კიდევ ერთხელ მივაგო პატივი მათ ხსოვნას. ხოლო რაც შეეხება ჩვენ ბინადრებს, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ძირითადად ჩვენთან დაიღუპნენ მტაცებელი ცხოველები, დაიღუპნენ ფრინველების გარკვეული ნაწილი, ეს არის თუთი ყუშები, ეს არის წყლის ფრინველები. საკმაოდ კარგი კოლექცია, ძვირფასი კოლექცია. დაიღუპა რამდენიმე სახეობის ჩლიქოსანი ცხოველი და ასე რომ ჩვენმა კოლექციამ განიცადა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დარტყმა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ასე თუ ჩვენ დავყობთ ზოოპარკს რამდენიმე დონეთ, აი ყველაზე ქვედა დონე, უშუალო მიმდებარე ტერიტორია გმირთა მოედნის დაიტბორა, მაგრამ საბედნიეროდ ზედა ორი დონე გადარჩა, ფაქტიურად ხელუხლებელია, თუ არ ჩავთვლით მეორე დონეს, სადაც ნაწილობრივ მოხდა ვოლიერების დატბორვა და ბინადარნი არიან ის, ხო, სტრესი ექნებოდა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სტრესი განიცადეს ცხოველებმა. ამის კარგი მაგალითია, ნუ კარგი ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ჩვენი პინგვინები, რომლებიც მათი ნაწილი გადარჩა, 10 პინგვინი ყავდა, მაგრამ სამწუხაროდ იმდენად ძლიერი სტრესი მიიღეს და მათი, ასე ვთქვათ, ვოლიერი და აუზი იყო ნაწილობრივ განადგურებული, ამიტომ ჩვენ მოგვიწია მათი სხვაგან გადაყვანა და სამწუხაროდ ეხლა 4 პინგვინი დაგჭა. ეს ყველაფერი აი სწორედ იმ მიყენებული სტრესის შედეგია, რის გამოც არა მარტო იმ უშუალო სიტუაციაში დაიღუპნენ ცხოველები, არამედ შემდგომაც მათზე ამან საშინლად დიდი გავლენა მოახდინა. ეს პრობლემა შეექმნებათ გამრავლების თვალსაზრისითაც, მერე შემდგომი გამრავლების იქნება პრობლემა. სხვა შორის ზოოლოგიური პარკების, აკვარიუმების და ბოტანიკური ბაღების მისია ზუსტად ეს არის, რომ იქ ის ბრიო მრავალფეროვნებას ქონდეს. რა თქმა უნდა, დაცვის და გამრავლების საშუალებები. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ზოგადად ზოოპარკის, ზოოპარკს აქვს რამდენიმე უმნიშვნელოვანესი მისია. ეს არის პირველ რიგში გადაშენების პირას არსებული ცხოველების გენოფონდის შექმნა, მათი შენარჩუნება, არსებობს ზოგიერთი სახეობის ცხოველი, რომელიც მხოლოდ ზოოპარკში იყო და ზოოპარკების ძალიან დიდი ძალის ხმების შედეგად შესაძლებელი გახდა მათი რიცხოვნობის მომატება და შემდეგ მათი რეინტროდუქცია, ანუ მათ ბუნებრივ საარსებობაში ასევე პირობებში დაბრუნება, ასე რომ ამ ხრივ ზოოპარკებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვთ. გარდა ამისა, ზოოპარკების ერთ-ერთი უმთავრესი მისია ეს არის განათლება, ეკოლოგიური განათლების და არა მარტო განათლების, არამედ აღზრდა, ეკოლოგიური აღზრდა, ცნობიერების ჩამოყალიბება, განსაკუთრებით სენსიტიურები ამ ხრივ არიან
პატარა ბავშვები და ამ კუთხითაც ჩვენთან ძალიან დიდი სამუშაო მიდის ჩვენთან ალბათ თქვენ კარგად მოგეხსენებათ ბავშვთა საგანმანათლებლო ცენტრი ფუნქციონირებს სადაც თუ ამაზე ქვევით გვექნება საუბარი უფრო დეტალურად მოგეხსენებათ რა შედის ამ მის ფუნქციებში და რამდენმა ბავშვმა გაიარა და ასე ვთქვათ რა ზგეგმავთ მომავალში იცით რა მოდით ამ თემაზეც ვისაუბრებთ ალბათ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და რატომ ამაზე ცოტა ქვემოთ, მაგრამ დღეს მინდა ინფრასტრუქტურა როგორი იქნება, რა აქვს დღეს. მოგეხსენებათ ეს ვერესხეობის რაღაც გარკვეული გზის გაკეთების და ასე რეკონსტრუქციის ფონზე ყველას გვეცოდებოდა ცხოველი. მე არაერთხელ მითქვა მის გადაცემაში, რომ ძალიან ცოდვები იყვნენ. მათთვის ეკოლოგი ეხლა ჩვენ საუბრობდით რომ ბუნებრივი არეალის შექმნა თავიდან მეცნიერებმა რომლებმაც დაიწყეს ამის გაკეთება ზუსტად ბუნებრივი ხელოვნური ბუნებრივი არეალების შექმნეს ხო ამ ცხოველებს ფაქტურად ეს მოიშალა და აი ეხლა რა იქნება მოდით ამაზე ვისაუბროთ და ალბათ ბოლოს დიახ მოგახსენებთ ესე იგი როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ უშუალოდ გმითამოედნის მიმდებარე ტერიტორია მოექცა ამ ძირითადი დარტყმის ქვეშ და იქ ჩვენ საბოლოო ჯამში დაახლოებით 30 ვოლიერი გაგვინადგურდა აქედან გამომდინარე ის ცხოველებიც, რომლებიც ამ ვოლიერებში ბინადრობდნენ, ისინიც ძალიან მცირე ნაწილის გარდა დაიღუპნენ. იმ ტერიტორიაზე ჩვენ არ გეგმავთ არაფრის აშენებას, სადაც მოხდა ეს ძირითადი წყალდიდობა, სადაც წყალი შემოვიდა. გვაქვს გეგმაში რამდენიმე ახალი ვოლიერის აშენება არსებულ ტერიტორიაზე. ძალიან ბევრი ზოოპარკი მსოფლიოს მასშტაბით ჩვენ გვთავაზობთ ცხოველებს. ცხოველების ასე ვთქვათ ჩამოყვანის პრობლემა არ არის. აქ თავარია ჩვენ მოვემზადოთ ცხოველების მიღებისთვის, ხო მართალია? იმისთვის, რომ ცხოველი მიიღოს, შენ სათანადო პირობები უნდა შექმნა, მისი მოთხოვნებიდან გამომდინარე უნდა აშენო ვოლიერები. ჩვენ გეგმავთ რამდენიმე ასეთი ვოლიერის აშენებას. ნება მიბოდეთ ახლა ეს სიურპრიზად დავტოვო. ძალიან დიდი ზიანები. იმიტომ რომ ყველა მიხვიდეთ ყველა სექტემბერში ბავშვები მანამ სწავლას დაიწყებენ, ძალიან გთხოვთ არ დაიშვნოთ. ეს შეიძლება სექტემბრის გახსნისთვის ეს ვერ მოესწროს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მალე ჩვენ დავიწყებთ ამაზე ზრუნვას და ახალი ცხოველების მიღებას. ძალიან კარგი. იცით რა მაინტერესებს? აი დაუშვათ ის ტერიტორია, რაც ახლა არის ახლა. აი ეს ზოოპარკის რამე მე როგორც ვიცი გარკვეული ტერიტორია ისე თქვენ დაგრჩათ იქ რაღაც ტაჭალის ტყის შემორჩენილი ფრაგმენტის სახით. ჩვენ ეხა სადაც ვარ? ხო, იქ მე მგონი უკანა ნაწილი გუში როგორც გავიგე რაღაც ტერიტორია. კი, რა თქმა უნდა, არის ასე ვთქვათ ზოოპარკის ტერიტორია იგივეა უბრალოდ ერთი ზოლი, ზოოპარკის ზოლი იქნება აუთვისებელი. მაგრამ სხვა თავისუფალ ადგილებში სადაც ეს გვაქვს, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ ახალი ვოლიერები ავაშენოთ. მსმენელია, ბატონ დავით, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ბარბარე. დიახ. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა. ჩემი ოცნება იყო ბავშვებიდან ზოოპარკი. როცა მომიყვანეთ თბილისში, პირველად ეგ მოვითხოვეთ, წამიყვანეთ ზოოპარკში და მოთქვენეთ ის ცხოველები, რომელიც ჩვენში არ არის. ეს ამის შემდეგ, იმის შემდეგ სულ დამყარდა ბავშვები, მეზობლები, ნათესავები, ძმისშვილები. შეიძლება მომარი ვიყავი და ძალიან მიყვარდებოდი. მაგრამ იმ სტიქიური უბედურების დროს მაგ ზოოპარკის თანამშრომელი შეეწირა სამი. ღმერთმა იმათის სული გაანადგურა. ამით დაიწყო ბატონმა და. დიახ. აი ეს სამი მოქალაქე, რომელიც დაიკარგა, ვერც მკვდარი ნახეს და ვერც ცოცხალი თუ არიან ცოცხლები და ერთი შეკითხვა მაქვს, არ გამიჩნდა. დიახ, ბა. მე ვიცი ზოოპარკის ნაწილი ცხოველებისა იკვებებიან თევზით. ეს არის ქაფჩია, რომელიც მოიპოვება ჩვენ ზღვებში, წყლებში. გაიყიდა ეს თევსაჭერი, ისა იყიდეს თურქებმა. დიახ. თურქები, რომლებიც 50 მილიონზე მეტია და ჩვენ მოსახლეობა 3 მილიონს, საკვები პროდუქტი აღარ აქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, დიახ, ეს კრანდ ლიცენზიაზე, ეგრეთ წოდებულზე საუბარი. იმით შენელებული.
რატო მოგვისმეს, ვინ მოგვისმო და პასუხი აგონ იმათმა. ძალიან დიდი მადლობა პოზიციისთვის, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, გვექნება და მეორე სვანელი შემოიყვანთ ბატონ დავით გისმენთ. კითხვა დასვით ძალიან გთხოვდი. გამარჯობა. რა მე როგორ გავიგეიხსნება? დიახ, დიახ. იყო საუბარი რომ უნდა გაუქმებულიყო ის ადგილი და უნდა გადაგვეტანა ისკე. ამის მოგვიანებით ამ თემაზეც ვისაუბრებთ, აი ზუსტად. მინდა საბოლოოდ მაინც იქიდან მიიღოთ ეს ბუნება, ეს ღმერთი და ეს ადამიანის პროცესები და ეს ხარჯი ხო არ არის ისე ამის გახსნა. აი ეს ზედმეტი ხარჯი ხომ არ იქნება ამის გახსნა, იმიტომ რომ ახალი მაინც უნდა გაიხსნასო და მოდით საკვებს საიდან იღებს ჯერ აქ ამით დავიწყოთ ბატონო. მოგახსენებთ, ჩვენ ვართ სახელმწიფო ორგანიზაცია, ამიტომ ჩვენ ყოველი წლის დასაწყისში ვაცხადებთ ტენდერებს და შევისყიდით აუცილებელ საკვე პროდუქტებს, რაც ჩვენ ცხოველებს ჭირდებათ. აქ მე შემოვიფარგლები რამდენიმე პროდუქტით. ეს არის ხილი, ბოსტნეული, რძის პროდუქტი, ხორცი, თივა, თევზი, მათ შორის ქალბატონი საუბრობდა. ასე რომ ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი მენიუ ცხოველებისთვის. ეს სეზონების მიხედვით, ვთქვათ, სეზონი როცა წიფდება, რაღაც გარკვეული ხილი ან ბოსტნეული ვაძლევთ ცხოველებს. სრულფასოვანი რაციონი. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სრულფასოვანი და ერთ-ერთი საუკეთესო რაციონი გვაქვს ჩვენ მსოფლიოში. ეს მე შემილია ყოველგვარი, ასე ვთქვათ, თავდაბლობის გარეშე გითხრათ. ნამდვილად ეს ასეა. ასე რომ კვების ხრივ ჩვენ ცხოველებს არანაირი ასე ვთქვათ, პრობლემა არ აქვთ. ეხლა რაც შეეხება ახალ ტერიტორიას, ხო? ახლა მოდით ცოტა გვიან გადავიდეთ და მე ხო აი ისე ამ ფარგლებში მაინტერესებს. აი ეკნებათ თუ არა საშუალება ცხოველები კომფორტული გარემო უნდა შეექმნათ, იმიტომ რომ მათ სტრესულ მდგომარეობაში ყოფნა მოგეხსენებათ. თუნდაც ის ფაქტი, რომ აი ეს თეთრი ლომები აქ მრავლდებოდნენ და ბუნებრივ გარემოში ისინი შეათობას წარმოადგენენ. აი ეს რა ხდებოდა? სხვა შორის ერთმა ჩემმა კოლეგამ ისის მიხედვით კარგი მიკროკლიმატის გამოავდა. მე როგორც ვიცი მოვლის გამოა, რომ ეს მრავლდებოდა. ხო, ალბათ მიკროკლიმატიც თავის საშუალება მოვლაც და ასე შემდეგ. ხა რა შეეხება თეთრ ლომებს, ჩვენ თეთრი ლომები გვყავს, იმიტომ რომ ცოტა ხნით ადრე სანამ ეს ტიქია დატრიალდებოდა, ისინი ჩვენ მოვასწარით და ახალ ვოლიერში გადავიყვანეთ. სამწუხაროდ ვერ მოვასწარით ჩვეულებრივი შეფერილობის ლომების გადაყვანა ახალ ვოლიერში. მტაცებლებიდან თეთრი ლომების გარდა ჩვენ გვყავს აგრეთვე ლეოპარდები, ისინი საფრანგეთის ერთ-ერთმა ზოოპარკმა გვაჩუქა. ისინი თანამედროვე სრული, ასე ვთქვათ, მოთხოვნების და მიხედვით გაკეთებულ ვოლიერებში ბინადრობენ. მსურველებს შეუძლია ცოტა ხანში მოსვლა და თვითონ შეფასება ამ ვოლიერის. ეხლა რაც შეეხება თვითონ იმ გარემოს, რომელშიც ცხოველები ზოოპარკებში ბინადრობენ. საერთოდაც ისეთ ცხოველებში მე მაგალითად წინააღმდეგი ვარ ძალიან ზოოპარკში, მე მიჩვენე ბუნებრივ არჩე ვერ ვნახავ მართალია, მე არა ვარ საფარის და ნადირობის მომყავლი და არ ფიზი უბრალოდ ეკონომიურად არ შემიძლია ცირკის და ზოოპარკის მართალია, მაგრამ ზოოპარკს აქვს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ აკვარიუმს და ბოტანიკურ ბაღს, აგრო აი თუკაცრავად ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების აღდგენის და ზუსტად ამ სივრცეშია ის სახეობები შემორჩენილი, რომელიც დღეს გადაშენების პირას არის ან კრიტიკულ ზღვარზეა, ხომ? აი და მაინტერესებს ახლა ამათი არსებობის გარანტიები როგორი იქნება ახლა აქ და კიდევ კითხვა, ახალი ზოოპარკი როგორი იქნება, მოდით ნახოთ. ეხლა რა შეეხება ვოლიერებს, ვთქვათ, აკმაყოფილებს თუ არა ის ცხოველების მოთხოვნებს. ეხლა ზოგადად თანამედროვე ზოოპარკების ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი არის ის, რომ შეუქმნა რაც შეიძლება მიახლოებული ბუნებასთან პირობები ამა თუ იმ ცხოველს მისი მოთხოვნების გათვალისწინებით. ცხოველი, რომელსაც უყვარს წყალი, უნდა კონდეს ბანაობის და ცურვის საშუალება, რომელიც თხრის უნდა. და შესაბამისი გეოგრაფიული გარემოს შესაბამისი ტემპერატურა. რა თქმა უნდა. აი, ცხოველი, რომელიც დაცოცავს ხეებზე, უნდა კონდეს ამის საშუალება. ეხა ცხოველი, რომელსაც არ შეუძლია თავისი ბუნებრივი ქცევის გამოხატვა, ის ძალიან უინტერესოა დამთვალიერებისთვის, დადგუნულია, პასიურია, ძალიან დიდხანს დღეღამეში ძინავს. ასე რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ შევქნათ პირობები
ცხოვრებისთვის, ისეთი რომ ისინი მათ გამოავლინონ თავიანთი ქცევა და რეპროდუქციული თვისებები, დიახ, და საინტერესო გახდნენ დამთვალიერებლებისთვის. მსმენელი გველოდება, ბატონ დავით დიდი ხანია უკაცრავად გისმენთ. გამარჯობა, ბატონო. მოგესალმებით, დიდი პატი ისევით, მაგრამ თქვენს თემასთან ასეთი კითხვა მაქვს. რა თქმა უნდა, მას მე ვუთანხმობ, როგორც ყველა ადამიანის ფილისელი და ასე შემდეგ, ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ მაქვს ასეთი კითხვა. გამოსტორდება თუ არა ზოოპარკში ცხოველების მოვლის ჰიგიენა, შეისწავლება თუ არა, ვთქვათ, გარეთ, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მათი მოვლის ტექნიკა, აი როგორ უვლიან ცხოველებს, თუნდაც 27 წლის წინ გახდით მე, მაშინ რა ქვია, ქალაქ მოსკოვში ავადსახსენებელში, ხო? და მე სულეთ არ გამჭირვებია ბავშვთან ერთად აცებელი ცხოველების ზონაში ყოფნა და მათი, ესე იგი, მათი დათვალიერება. მაშინ როდესაც სრულიად წარმოუდგენელი იყო ჩვენი დაცებლები ცხოველების ნახვა, აი ქალაქები და ქვეყნები, რომლებიც ყიდებიან სამეცნიერო წრის წარმომადგენელი ძანდება მან, ხო, ეცოდინებათ კი აი იმათ რა პირობებში და როგორ მოულიან ცხოველებს, მათ ზოგადად სუნი არ უნდა ჰქონდეთ ისეთი, რომ ცხვირზე მოიჭიროს ვიღაცა მხელი. ამას თვალი გაუსწორო, ძალიან გთხოვდა მეორე, რომ ასე თქვენ აპირებთ ამ დენი ხის დაჭრას იგივე ბაკის პარკში, ხო? უკაცრავად, უკაცრავად, ეს არის ზეხმელი ხეები, ქალბატონო, თუ არ მოიჭრა. თუ ხმელი ხეა, ჩემო ბარბარე, მაშინ კი. ზეხმელ ხეებს ჭრიან, ქალბატონო. და ის კიდევ ხედი ითლება, მაშინ მას ცოტა ხანი უნდა მოევლოს რაღაცა თერაპია, ჩაუტარდეს და მისი მაგიერი, ასეთი replacement-ი არსებობს. დიახ, დიახ, დიახ. აი ეს უნდა გაკეთდეს დაუცებად, იმიტომ რომ მაპატიე და პირის სანაცია როცა ხდება, ის ყველა კბილი ერთად არ ჩამოიღება, ხო მართალია? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბოლომდე გაგიგოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, შესანიშნავი პოზიცია, ქალბატონო, და ძალიან მე გეთანხმებით ამ ხმელ უკაცრავად ბატონ დავით ცოტახანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ზოოპარკისთვისაც აუცილებელია, ცხოველების არსებობისთვის და თუნდაც იმიტომ რომ ვერეს ხეობის ეკოსისტემის შენარჩუნებისთვის, ხო, რომლის პროგრამა მერიას აქვს. მე თვითონ გახდით ზეხმელი ხეების მონიშნას ამ პროცესში ვიღებდი მონაწილეობას და შეწამბლაში იცით და მე ეჭვი არ მეპარება, რომ ეს ხმელი ხეები მოიჭრება. დრისი მკურნალობა შეიძლება ამას გააკეთებენ და დაუბრუნდეთ ისევ ზოოპარკის ამას, ის აი მოვლა როგორ მოხდება, ჩვენ სუნთან დაკავშირებით. სუნთან დაკავშირებით. მე ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება ისე გაწმინდა, რომ დათვსუნი არ ქონდეს. მე მყავდა მაიმუნი, რომელსაც ვბანდი კიდეც, რომ შეუძლებელი იყო და სულ ქონდა სუნი, მაგითო გავასახლეს ახლიდან სუნთან. მოგახსენებთ, იცით რას საქმე ის არის, რომ ცხოველის როდესაც ადამიანი მიდის ზოოპარკში, ხო, ის უყურებს ველურ ცხოველს. ველურ ცხოველს აქვს თავისებური სუნი ყოველთვის. ეს ბუნებრივი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ზოოპარკის. არ ვიცი ახლა ეს ქალბატონი რომელ ზოოპარკში მან ახსენა, მოსკოვის ზოოპარკი ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ხშირად ჩვენ ადამიანური გადმოსახედიდან უყურებთ ცხოველებს და გონია ისინი ბჭყალებში ჭუჭყიანები, მოულელები. აი ძალიან ხშირად ისმის ხოლმე ესეთი შეკითხვა დამთვალიერებისგან, რომ რატო აყრია სპილოს ზურგზე ქვიშა ან თივა, ან რატომ არის ამოგანგლული ტალახში ტახი ან მარტორკა, ხო? არბანთ, რატომ არბანთ ცხოველებს, ხო? იცით რა არის? ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქცევა ცხოველების, მაგალითად რახან ლაპარაკი ჩამოვარდა მარტორკაზე, ხო? მარტორკა წვება ტალახში, იმიტომ რომ მან გაიგრილოს ჯერ ესეთი თავისი სხეული და მერე დაიცვას თავი 1000 მწერისგან და მკმენარისგან. ეს ერთი, ამიტომ მერე ვთქვათ, მისვლა მარტორკასთან და მისი და
აბანოა ხო ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია. ასევეა სპილოსი, ეს არის მისი ქცევის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ის იყრის ზურგზე ხანქვიშას, ხან მიწას, ხან თივას. ნუ ძალიან ხშირად გვინახავს ტელევიზორში რომ ასე ვთქვათ აგროვებს ხორთუმით წყალს და ის ხავს თავზე, ხო? ანუ ეს არის შემადგენელი ნაწილი ცხოვრების არს ცხოველის არსებობის. იცით და საინტერესო ისაა, იცით რა რატო უნდა გაგვიკვირდე. მე მაგალითად ძალიან მომწონს ამის ყურება თვითონ. აი ამ პროცედურას მე მგონი ყველგან ველურ გარემოში ასე ცხოვრობენ იმ გეოგრაფიულ სივრცეში, საიდანაც ისინი არიან. რა თქმა უნდა, ეს სუნი, ეს ჩვენთვის არის შეიძლება კი რა ალბათ მიუღებელი და შემაწუხებელი, მაგრამ ეს ცხოველის ნუ თანდევი ნაწილია, ხო? ცხოველი როგორც ადამიანი არ ბანოობს. ეხლა ძალიან დიდი ბოდიში რომ წარმოვიდინეთ ეხლა რომ ადამიანმა არ დაიბანოს ერთი თვე. ხო? უკაცრავად ძალიან დიდი ბოდიში მიხდი. ხო, მაგრამ ცხოველს უყვარს წყალი, ზოგი ცხოველი საერთოდ არ ეკარება წყალს. მაგალითად ბევრი პრიმატი, ანუ მაიმუნი, ბევრი მაგალითად ლომი, ის საერთოდ არ ჩადის წყალში, ძალიან იშვიათად თუ ნადირობს, ხომ? ასე რომ არიან ცხოველები, რომლებიც წყალს არ ეკარებიან და პირიქით აი ჩვენთან ჩამოსული იყო ევროპის ზოოპარკების და აკვარიუმების ასოციაციის მენტორი, ჩვენი მენტორი ბატონი მარიო ჰოიდმეკერი, მეიკერი, ის ჰოლანდიელია, მას საკუთარი ზოოპარკი აქვს თავის სამშობლოში და მან როდესაც ნახა ჩვენი გარეული ღორების ტახების ვოლიერი, რომელიც ნახევარზე მეტი იყო ტალახში და ეს ცხოველები იყვნენ ამ ტალახში ამოგანგლულები, ხო? ნუ ეხლა ჩვენი თვალსაზრისით ძალიან უსიამოვნო შესახედი იყო, მაგრამ არაესთეტიურია, მაგრამ ამ კაცმა თქვა რომ ნეტა მე მქონდეს ტახებისთვის ესეთი ვოლიერი ჩემ კერძო ზოოპარკში და მისი ზოოპარკი დამეწუნდეთ ძალიან მაღალი დონისაა. იმ ხელ ზოოპარკებია, მოსკოვის გნებავთ, გნებავთ სანქტ-პეტერბურგის, რომელიც მე თვითონ რაც მე თვითონ მაქვს ნანახი, პოლ ვარშავის ზოოპარკში, სან გერმანი ლენის და ავსტრალიის და ამის პარკებს ეხას, სადაც დიდი სივრცეა იქ და მათთვის ადვილია, იცით რა, თბილისის პატარა სივრცე უჭირავს, ჯერ რა იყო და რა დარჩა ახლა ამ ბოლოს და ალბათ გადავალთ იმაზე, ორ მნიშვნელოვან თემაზე, მომავლის ზოოპარკი როგორი იქნება. მოდით ერთი მსმენელი კიდევ შემოვიყვანოთ. ბატონ დავით, გისმენთ? ანუ გამარჯობათ. გამარჯობათ. ბოდიში ქალბატონო ბარბარე, მაგრამ აი ქალბატონო რო დარეკა ალბათ ცოტა ხნში და სულ ვერ ვილაპარაკე. დიახ. იმას კი არ უთხოვია რომ ვერქოვი და ლომები დაბადეთო. აი საჭმელს რო აძლევე, ხორცს რო უგდებ, ის ყროლდება, გაიგეთ? და რეჟიმი უნდა იყოს ჭამის, ღამე აჭამო და საღამოთი ან დილას ადრე, არ ვიცი როგორ სხვა იმგეს მიბაძო ზოოპარკებს და სხვაგან არ არის. იცით რა, ჩვენ აი ახლა ბატონმა დავითმა ახსენა ეს ვაზა ასეთი WAZ, რომელიც არის მსოფლიო აკვარიუმების და ზოოპარკების საერთაშორისო ასოციაცია. მე როგორც ვიცი თქვენ გაქვთ, ჩვენ ვართ ევროპის EASA-ს EASA-ს ხარც, ხო? და რა მსოფლიო ვაზასი არა, EASA-ს EASA-ს, ხო? მას თავისი მე ვკითხულობ ორი დღეა მათ სტრატეგიას, მიმართულებებს და აი იქ არის სტანდარტები როგორი უნდა იყოს პარკი და აი მე როგორი იქნება მოგახსენებთ, მე მინდა ამ ბატონმა დარეკა და მასაც მას თქვა უყურადღებოთ არ დავტოვოთ მისი მას თქვა გამონათქვამი. იცით რაშია საქმე? ზოგჯერ არის ხოლმე რომ ცხოველი არ ჭამს ახალ ხორცს, ის მას არ ეკარება და რაღაცა ხნის მერე ლეშჭამიები, თქვა, არა მარტო ლეშჭამია, ლეშჭამია ცხოველები. აი მაგალითად ვეფხვებს აქვთ ესეთი თვისება, რომ ისინი ბუნებაში და ჩვენთანაც სანამ იყვნენ, ეხლა სამწუხაროდ აღარ აქვს ვეფხვები, ისინი ყრიან ხორცს, აგდებენ აუსში ან მდინარეში, ბუნებაში და შემდეგ ეს საკმაოდ რამდენიმე საათი იქ შეიძლება ეს ხორცი იყოს და ეს ძალიან არაესთეტიკური იყოს შესახედავად და შემდეგ შეჭამონ ეს. იგივე თქვა კლასიკური ლეშის მჭამელი ცხოველები არიან მოგახსენებათ აფთრები, ხო? ჩვენ ყავდა ზოლებიანი და ხალებიანი აფთრები, ორივე სახეობა ყავდა, ხო? ისინი
ძალიან ხშირად ტოვებდნენ ხორცს. როგორც წესი, და აი, მხოლოდ მას შემდეგ, რაც ხორცს აუვიდოდა სუნი, მერე იკვებებოდნენ იმითი და ეხლა ცოტა ძნელია ამ შემთხვევაში ესეთი, ან თუნდაც იგივე სვავი რომ ავიღოთ ეს ჩვენი ფაუნის წარმომადგენელი ეს ლეშის მჭამელი ფრინველია, ხო? ისინი ზოგჯერ არ ჭამენ ახალ ხორცს. აძველებენ, ასე ვთქვათ, ჭალებში და მხოლოდ ამის შემდეგ მიირთმევენ. იმიტომ რომ მაგალითად იგივე აი რახან სვავი ვახსენე, ხომ? გაცილებით უფრო ადვილია მათვის, ვთქვათ, უკვე ნახევრად გახრწნილი ხორცის მიღება, იმიტომ რომ ის უფრო რბილია, უფრო ადვილად ჩელება მისი, ასე ვთქვათ, ნაჭრების მოგრეჯვა და ძიძგნა, დიახ, აბსოლუტურად გეთახმებით და შემდეგ უკვე აი ამ სახით ამ ხორცის მიღება. ასე რომ აი მაგალითად მგლები, ტურები, მელიები, ხო, ისინი ძალიან ხშირად მალავენ ხორცს მიწაში და რაღაცა ხნის მერე უკვე თან უშეცდომოდ იმახსოვრებენ. სულ სხვათაშორის როგორ აგნებენ თოვლში თან განსაკუთრებით და მიირთმევენ. ასე რომ ეს რა თქმა უნდა ეს შეიძლება რაღაცა ასე ვთქვათ, კუთხით ეს შეიძლება იყოს მიუღებელი, მაგრამ ვთქვათ, თუ შევხედავთ იგივე ამ ცხოველის ქცევის კუთხით, ცხები აბსოლუტურად გასაგები უნდა იყოს. იცით რა, მახსოვს ეს კონსტანტინე გამსახურდიას, თავლის სუნი მიყვარს იქ თარის მოტაცებაში, ვისაც ცხენი უყვარს, რაც არ უნდა ძვირფას ცხენი იყოს, თავლის სუნი უნდა უყვარდეს, იცით, და როცა მიხვალთ ზოოპარკში, უნდა იცოდეთ, რომ ეს სუნი დაგხვდებათ, იცით. ჩემთვის ეს არ იყო, ჩემთვის ისე რომ მიუღებელი იყო, ვოლირის იქეთ რო იყო დამწყდაული, ისე რომ შემეფუ რა სუნია და ეს აბსოლუტურად გასაგებია. მაგრამ ნუ ეხლა ცხოველები არიან და თავისი სუნი აქვს ყველას. და აი ეხლა ბატონმა და არეკ არ მოვლაო ეხლა რაც რეაბილიტაციისთვის თანხები დაეხარჯება, ეს ხო არ არის წყალში გადაყრილი თანხა, ამაო ასე ვთქვა და ხო არ ჯობია, ეს სხვა შეიძლება სამეურნე კაცის კუთხეა. მაგრამ და ახალი ზეოპარკი როგორი იქნება, სად გადავა, რა იქნება, როგორი იქნება და დიახ, მოგახსენებთ. იცით რა არის, რა თქმა უნდა, ზოოპარკზე ზოგადად ძალიან ბევრი თანხა იხარჯება, მაგრამ ჩვენ აი ჩვენი საუბრის დასაწყისში ვისაუბრეთ იმაზე, რომ ზოოპარკს აქვს მრავალი დარტყმა, მრავალი ფუნქცია და ერთ-ერთი ეს არის საგანმანათლებლო ფუნქცია. აი ჩვენი ზოოპარკის მაგალითზე მოგახსენებ, ჩვენ 2006 წელს გავხსენით საგანმანათლებლო ცენტრი ბავშვთა, სადაც ნებისმიერი ასაკის ბავშვი, დაწყებული სკოლამდელი ასაკის ბავშვებიდან და ზემოთ, შეუძლიათ ჩვენთან მოსვლა და ძალიან საინტერესო გაკვეთილების, ინფორმაციების მიღება, ზოგადად ცხოველების და ზოგადად ბუნების, არა მარტო ცოცხალი, არამედ არაცოცხალი ბუნების შესახებაც. ჩვენთან ამ პერიოდის განმავლობაში დაახლოებით 6000-მა ბავშვმა გაიარა. ეს მერწუნეთ არ არის პატარა ციფრი. და თან ეს ბავშვები არა მარტო ჩვენი დედაქალაქის სკოლებიდან მოსულები არიან, არამედ ძალიან ბევრი მოვიდა ჩვენ ავტობუსებით, ჩამოვიდნენ და ჩვენ რამდენჯერმე მოვაწყეთ განათლების სამინისტროსთან ერთად ძალიან საინტერესო პროექტები, სადაც მთელი მასშტაბით სკოლები იყვნენ ჩართული საქართველოს მთელი მასშტაბით და ძალიან ბევრმა ბავშვმა უაღრესად საინტერესო ნაშრომები გამოაგზავნა. მე აქ მოვაწყეთ უკვე. ჩვენ ქონდა გადაცემაში, ყავდა მოწეული რამდენიმე მაგალითი, ეს ბოლო ეკოვიჟენ აქცია რომ ჩაატარა. გარდა ამისა ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ ბავშვთა კონფერენციებს, სადაც ბავშვები გამოდიან, იღებენ მონაწილეობას, ძალიან საინტერესო თემები მოაქვთ და შემდეგ უკვე საკმაოდ ფასიანი საჩუქრებითაც საჩუქრდებიან. ჩვენ ქონდა ორი ბოდიშვიხტი ბარნ დავამთავრებთ ჩემას, ორი ძალიან საინტერესო პროექტი სმენა დაქვეითებულ ბავშვებთან და ბავშვებთან, რომლებსაც მხედველობა არ აქვთ. რამდენიმე თვე ჩვენ ვიარეთ მათთან სკოლებში და უაღრესად საინტერესო ლექციები და შეხვედრები ქონდა და შემდეგ თქვენ წარმოვიდგინეთ, აი უსინათლო ბავშვები ჩვენ ძალიან საინტერესო რამოდენიმე ექსკურსიაზე ყავდა. მიხარ შეიძლება ცოტა ვიღაცისთვის ეს უცნაურად ჟღერდეს, მაგრამ აი მაგალითად ივნისში ჩვენ ავედით გუდაურში და თოვლში, შემორჩენილ თოვლში ვიგუნდავეთ.
წარმოგიდგენიათ ეს რამხელა ემოცია იყო ამ ესეთი ბავშვებისთვის, ხო? მე რადიოსურელებს შევახსენებ, რომ საზოგადოებრივ რადიოს უსმენთ FM 104 თბილისის ზოოლოგიური პარკის დირექტორის მოადგილე სამეცნიერო დაქტი ბატონ დავთაქთაქიშვილია. ჩვენი სტუმარი დაგვირეკეთ 2:40-11:90, 2:40-92:92. თუმცა დრო აღარ რჩება. მე მაინტერესებს ახალი ზოოპარკი როგორი იქნება, იმიტომ ცოტა გული მწყდება, რომ აქ აღარ იქნება. მე მთელი ჩემ ცხოვრება ჩემი მეზობლები ვიყავით. აბსოლუტურად ყველა ცხოველი ვიცოდით და მესმის ჩვენს, რა თქმა უნდა, ეხა გული წდება, მაგრამ ის ადგილი, რომელიც შერჩეული ახალი ზოოპარკისთვის, არის ძალიან კარგი ადგილი. რამდენი ჰექტარია და სად? ეს არის, წარმოვიდგინეთ, მივდივართ გადასასვლელი ხიდან ხუდადოვის ქუჩით, ავდივართ ლოტკინის თაზე და იქვე არის უკვე თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორია. აი სწორედ იქ არაჩვეულებრივი ადგილია. დიახ, ჩვენ გამოგვეყო 47 ჰექტარი, შედარებისთვის ჩვენი ზოოპარკი ახლა 9 ჰექტარია, საკმაოდ დიდი ტერიტორია, ამიტომ ჩვენ გეგმავთ იქ სულ სხვა ტიპის ვოლიერების აშენებას, მაგალითად ჩლიქოსან ცხოველებისთვის ძალიან დიდი ვოლიერების, რამდენიმე ჰექტრიანი ვოლიერის გაკეთებას და თქვათ ეგრეთ წოდებული საფარი პარკის მოწყობას, ანუ თქვათ თუ ყველაფერი კარგად იქნება, თქვათ დამთვალიერება საშუალება ექნება, შევიდეს თქვათ იქ ავტობუსით და დაათვალიეროს თითქმის ველურ პირობებში თქვათ ცხოველები. ის რაც ხდება მაგალითად სოფლიოს დიდ ზოოპარკებში, რომელსაც Discovery-ზე და Animal Channel-ზე უყურებთ. დიახ, ჩვენ ველოსიპედს ავიგონებთ, ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ჩვენ უცხოელ კოლეგებთან. ვახსენე კიდევაც მე, რომ ჩვენთან წელიწადში ორჯერ მაინც ჩამოდის ჩვენი მენტორი ევროპის ზოოპარკებისა და აკვარიუმების ასოციაციიდან. მათ დაახლოებით 5 წელია, რაც უკვე ეს ადამიანი ჩვენთან ჩამოდის. ჩვენ მაქსიმ მალურად ვთილობთ, რაც ჩვენ ძალებშია, რომ გავამჯობესოთ როგორც ცხოველების პირობები, ასევე ზოგადად ჩვენი ზოოპარკის ფუნქცია და დავიმსახურეთ ის, რომ გავხდით, ასე ვთქვათ, ამ ასოციაციის წევრობის კანდიდატები. ეს რამდენიმე წელი გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ასოციაციის სრულუფლებიანი წევრები გავხდებით და რას გვაძლევს ეს წევრობა ჩვენ? აი, რა თქმა უნდა, გვაძლევს იმას, რომ ჩვენ გვექნება თავისუფალი წოდომა აი ამ ასოციაციაში გაერთიანებული ზოოპარკების ცხოველების კოლექციასთან. თუ ჩვენ რაღაცა ზედმეტი გვყავს და რაღაცა არ აკვავს, შესაძლებელია მერე გაცვლა. თანამედროვე ზოოპარკები არ ყიდულობენ ცხოველებს, არ იჭერენ ველურ ბუნებაში, ისინი ერთმანეთში ცვლიან ცხოველებს. ასე რომ გარდა ამისა ჩვენ გვექნება საშუალება, რომ მოვიწვიოთ უცხოელი კოლეგები, რომლებიც ადგილზე გაგვიწევენ დახმარებას, მივიღოთ თანამედროვე ვეტერინარული სამედიცინო ხელსაწყოები, რომლებიც აგრეთვე ჩვენი ცხოველების ჯანმრთელობას მოემსახურება. ასე რომ ამ ასოციაციაში გაწევრიანება ჩვენ ძალიან დიდ პერსპექტივებს გვაძლევს. და ბატონო, და თქვენ სამეცნიერო ნაწილის ხართ დირექტორის მოადგილე. თავიდან როცა შეიქმნა ეს უნივერსიტეტს გადაეცა, ხო, მე 90-იან წლებში, როგორც სამეცნიერო, მე ჩემთვის იყო აღმოჩენა, როცა წავიკითხე, რომ ივანე ბერიტაშვილი, დიდი ივანე ბერიტაშვილი და მთელი ძალიან დიდი სამეცნიერო ნაწილი მონაწილეობდა ამის დაგეგმარებაში და შექმნაში და ივანე ბერიტაშვილი თურმე აქ აწარმოებდა ცდებს. სამეცნიერო ფუნქცია ჰქონდა, ეს იყო ბაზა სასწავლო უნივერსიტეტის, სასწავლო სამეცნიერო ბაზა ბოლო წუთამდე. აი ეს ახალი და სხვათა შორის ასოციაციის სტრატეგიაში ესეც ძდებს. სასწავლო და ეს როგორ იქნება? მოგახსენებთ, ჩვენი ზოოპარკი შევახსენებს მენაც 1927 წელს გაიხსნა. ეს იყო ქალაქის გარეუბანი, საკმაოდ კარგად იყო შერჩეული ადგილი, მაგრამ მერე ნუ გაიზარდა ჩვენი დედაქალაქი და ნელ-ნელა შევიწროვდა, ასე ვთქვათ, ზოოპარკის ტერიტორია. და მოგეხსენებთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქალბატონო ბარბარე, აქ მუშაობდა მსოფლიო დონის მეცნიერი, ჩვენი ქართული სამეცნიერო მიმართულების ცხოველთა ფიზიოლოგიის ფუძემდებელი ბატონი ივანე ბერიტაშვილი, რომელიც თებს ატარებდა პრიმატებზე, მაიმუნებზე. დიახ, გარდა ამისა სხვა მეცნიერებიც იღებდნენ მონაწილეობას, იგივე მაგალითად ჩემი ყოფილი ლექტორი აც გარდაცვლილი ბატონი არჩილ ჯანაშვილი და სხვებიც. ასე რომ ეს მართლაც რომ ძალიან საინტერესო სამეცნიერო, ზოგადად ზოოპარკი ეს არის ძალიან სერიოზული სამეცნიერო
კლევითი ინსტიტუცია. ჩვენ ეხა იმ რა თქმა უნდა იმის მერე წლები ათეულობი წელი გავიდა, აბსოლუტურად შეიცვალა მიმართულებები, მიდგომები, გაჩნდა სრულიად ახალი სამეცნიერო მიმართულებები ზოოპარკების სამეცნიერო მუშაობაში. ამაზე ჩვენ მერეც შეგვილია სხვა გადაცემებში ვისაუბროთ უფრო დეტალურად, ასე რომ ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს, ჩვენ ურთიერთობთ სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებთან, ჩვენთან პრაქტიკა სტუდენტებიც გადიან, ასე რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ღიავიყოთ საზოგადოებისთვის და გავითვალისწინოთ დაინტერესებული ადამიანების მოთხოვნილებებიც. რადგან სამეცნიერო ნაწილს საუბრობთ, მოდით ეკოვიქტორინის დროა ეკომეტრში და პირდაპირ დავსვამ კითხვას, იმიტომ დროში ვიწვით და კიდევ გვაქვს სალაპარაკო. კითხვა ასეთია, ესე იგი, როგორც უკვე ვთქვით, ქართველი მეცნიერები უშუალოდ იყვნენ ჩართული ამაში და თითქმის ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო ძალიან კარგი სასწავლო სამეცნიერო ბაზა. აქ მუშაობდა ძალიან დიდი ქართველი მეცნიერი, საქართველოში ზოოგეოგრაფიის ფუძემდებელი, ზოოლოგი პროფესორი, რომელმაც შექმნა და დაგვიტოვა ქართული ზოოლოგიური ტერმინოლოგია. დიდი სამეცნიერო მემკვიდრეობისა და საბავშვო მოთხრობების გარდა დაიბადა საინგილოში, გახლდათ, გარდაიცვალა 1985 წელს თბილისში, გახლდათ დაკრძალული. გაიხსენეთ ეს დიდი მეცნიერი, რომელიც თითქმის ყველა უმაღლეს სასწავლებელში, ქუთაისის, თელავის, ბათუმის, ყველგან თანამშრომლობდა, კათედრის გამგე გახლდათ, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრი გახლდათ, არაჩვეულებრივი ნათელი პიროვნება. მე ახსოვს ის უნივერსიტეტში როგორ დადიოდა, დაგვირეკეთ 2:40-92, 2:40-92, 2:40-92 და მაინტერესებს ახლა, აი რას არ მინდა ახლა თქვენ დაიტოვეთ, ასე ვთქვათ, სიურპრიზად ახალი სახეობები, არა და როგორ მაინტერესებს ეს ეთერს გარეთ. ძალიან გთხოვთ მიბრძანდით და ნახეთ ახალი ბინადრები ეყოლება. ის ვებხვი აღარ იქნება, ვებხვები სამწყაროდ აღარ ყავს და ერთი ციცი ჯერჯერობით. არ ჯერჯერობით, გაჩნდა იქნებია მალე. და ერთი ციცით რა თავიდან დიდი მნიშვნელობა მიექცა საქართველოში ბინადრებს, აი ადგილობრივი ფაუნის წარმომადგენლებს და იქ თავიდანვე როცა ნახე კოლექციაში ძალიან ბევრი იყო. ზოგისთვის უკვე კრიზისული პროცესი იყო, ზოგისთვის არა, მაგრამ ხო შევინახეთ, შევინარჩუნეთ. გარდა ამისა, მარტო შენარჩუნებისთვის რა თუ არა, სამედიცინო კუთხე ეს ბაზაც არსებობდა, მე მგონი, ხო, მაგ ცენტრიც არსებობდა. ქალბატონ ბარბარე, რაც შეეხება ადგილობრივი ფაუნის წარმომადგენლებს, ეს ძალიან საინტერესო დამთხვევაა და ეტყობა ეხავე გეტყვით. ესე იგი, წარმოვიდგინეთ 13 ივნის დატრიალდა ჩვენთან ეს უბედურება და 30 ივნის ჩვენთან გაჩნდა კეთილშობილი ირემი, ადგილობრივი ფაუნის ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენელი. ამით ის თქმა მინდა, რომ ცხოვრება გრძელდება და სიცოცხლე წინ მიდის, ხო? ძალიან კარგი. კიდე პასუხია, მე მგონი, გისმენთ? დიახ, გისმენთ? 59. პასუხი გვითხარით. პასუხი გვითხარით. დიახ. ეს დიდი გვარის წარმომადგენლები გახლავან, ჯანაშვილები, ჯანაშვილები. დიახ, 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 დიდი გვარი, დიდი მეცნიერები და დიახ, დიდი ახსენე და ბატონმა დავითმა და ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას, ვისაც ახსოვს ეს დიდი ქართველები, ვინც დაიწყო მეცნიერება. მე რა კომუნისტური ეპოქა იყო, მათ სკოლები შექმნეს და თუნდაც ის, რომ დღეს რაც ყველაზე დიდი პრობლემა ტერმინოლოგია, თქვენ გესმით ეს რას ნიშნავს? ეს დიდი ჩვენა. იცით რა არის და რესურსი როგორ იქნება რამდენიმე სიტყვით? დიახ, მე თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით, არანაირ მნიშვნელობა არ აქვს, არ უნდა არავითა შემთხვევაში ჩვენ ასე ვთქვათ, უფროსთაობას არ უნდა დაუკარგოთ ის ღვაწლი, რომელიც მათ მთელი თავის სიცოცხლე შესწირეს და მერე რა რომ ეს კომუნისტურ პერიოდში იყო და იმის დროს ისინი, ეს ადამიანები მუშაობდნენ, სახელი გაქონდა ძალიან შორს ჩვენი ქვეყნის, ასე რომ სამარადისო დიდება მათ. რა თქმა უნდა, გეთანხმებით.
ასე რომ 13 სექტემბერს ყველამ აბსოლუტურად მთელი სექტემბერი ბავშვები მანამ სწავლას დაიწყებენ. ძალიან გთხოვს, თბილისის ზოოპარკში ჭირდება დახმარება. რა ეხება ფასი იგივეა. ფასი იგივეა არ შეცვლა. ხო, როგორც ვიცი, აუცილებლად შეგიძლიათ აუცილებლად მიდით, იმიტომ რომ თითოეული კაპიკი ჩათვალეთ, რომ ჭირდება აი ამ ცხოველების შენარჩუნებას, აი ამ დიდი სამეცნიერო ბაზი, საინტერესო გასართობი და მარტო გასართობი არ არის ეს ხო? აი დიდი რეზერვაციის ადგილს და რეპროდუქტირების სადღაც რომელსაც სჭირდება დახმარება და წაიყვანეთ შვილები წადით თქვენ და ეს რელაქსაციისთვის მაინც და დავეხმაროთ ზოოპარკს ყველას მოგიწოდებთ არ დაიშუროთ არაფერი დაუცილებლად წაიყვანეთ მეორე საგასართობი მოედანის მზად იქნება ხო? კი რაღაც ნაწილი ეგეც მზად არის დიახ თბილისის ზოოლოგიური პარკის დირექტორის მოადგილე სამეცნიერო დარგში ბატონ დავით თაქთაქიშვილი გახლდათ დღეს ჩვენი სტუმარი გაცემაზე მუშაობდი ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი ხმის რეჟისორი თინათინა ასამბაძე დიდი მადლობა რომ გვისმენდით მოგზემდეთ სოფლიო ინტერნეტ ქსელში რადიო 1G და Facebook-ზე ვალოდებით